საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებას თან ურთიერთობის სამსახურის სვეტი ცხოვრების დღესასწაულთან დაკავშირებით ინფორმაციას ავრცელებს. სრულად გთავაზობთ მიმართვის ტექსტს. ინფორმაცია მასმედიის საშუალებებისთვის. ახლოვდება მნიშვნელოვანი საეკლესიო დღესასწაულის სვეტი ცხოვრობა, რომელიც აღინიშნება 14 ოქტომბერს. მასმედიის წარმომადგენლები ისარგებლებენ ისეთივე რეგულაციით, როგორიც კანონით განსაზღვრულია სახელმწიფოს სხვადასხვა ინსტანციის ოფიციალურ ღონისძიებებზე. თხოვთ ტელევიზიებსა და მასმედიის წარმომადგენლებს აკრედიტაციისთვის მიმართონ საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს. დღესასწაულზე მცხეთის 12 მოციქულის სახელობის სვეტი ცხოვრის ტაძრის ეზოში დაშვებული იქნება მხოლოდ აკრედიტებული ჟურნალისტები და მედიის წარმომადგენლები. მათთვის გამოყოფილი იქნება სპეციალური სივრცე. ამასთან აკრედიტებული ჟურნალისტებისთვის დამზადდება სახელობითი ბეიჯები. დაინტერესების შემთხვევაში დაგვიკავშირდით ნომერზე 599-88-50-15. განაცხადის მიღების ბოლოვადაა 2023 წლის 11 ოქტომბერი.